სალამი. ძალიან ცოტა დრო გადაახსის დარჩენილი და ფაქტობრივად ჩვენ ცოტა ადრე დაგვეწყვეტს საკითხები, ჯერა რომ იმ პარამეტრებით მოვასწრებდით რა დრითაც დავიწყეთ რა. მაგრამ ეხლა მოდი ისე გავაკეთოთ, რომ აუცილებლები, რასაც ვფიქრობთ, მაინც იქნებ ეს დარჩენილები მოვაწყოთ, მაგრამ მე მჯერა რომ ყველაფერი კარგად იქნება. სხვათა შორის თქვენთან შედარებით წინა წლებში იყო 70 ქულიანები. ანუ ტესტში იყო 70 ქულა და ეხლა არის მაქსიმუმი. ეხლა არის 60. რა მაქსიმუმი 60-ის 15% უნდა გადავახოთ და ყველაფერი იქნება კარგად და მე მჯერა რომ მეცაც გააკეთებთ, იმიტომ რომ დაახლოებით ესე 2 დღით ადრე დაჯექით ამ ჩასხედით ამ ვიდეოებს. უყურეთ ყველაფერს ერთად, მოუყარეთ თავი. ამ მეორე ნაწილის ეხლა რაც გადავდივართ, ასე ვთქვათ, ერთიანად გაერთიანებული რამდენიმეა, მაგრამ მაინც ესეც გამოგადგებათ, წაგადგებათ და მე დამიჯერეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მე ნახავთ, რომ დავით, ყოჩახთ შენ, დავით, ასე იტყვით. ну თუ არ იტყვით, მოიტყვით, რა ვიცი, ეს თქვენი საქმეა. შემდეგი საკითხი ყოფილა ოსმალეთის გაძლიერება და ამ გაძლიერებაში ყურადღება იქნება გამახვილებული სულეიმან პირველზე, რომელიც ითვლება ერთ-ერთ უდიდეს მმართველად ოსმალეთის ისტორიაში, სულეიმან დიდად წოდებული, კანონმდებელსაც ეძახიან ხოლმე მას, მის დროს საკმაოდ დიდი საზღვრებზე გადაიჭიმა ოსმალეთის იმპერია. ის მეფობდა 1520-1566 წლებში, კარშირი შეკრა ვენეციასთან, ვაჭრობა ყველაფერი განვითარდა. აი შემდეგ უკვე ოსმალეთის გაძლიერება ზენიტს მიაღწია მის დროს, მაგრამ შემდგომ მეფის დროსაც მისი ვაჟის სელიმ მეორის დროსაც მეფო იყო გაძლიერებული. სელიმი უკვე მეფობდა 1566-დან 1574 წლამდე, ანუ მე-16 საუკუნის მეფეა ესეც, მაგრამ ის არ იყო ისეთი თვითონ პირველი როგორც სულეიმან პირველი დიდი იყო, მან მთელი ძალა უფლება თავის პირველ დიდ ვეზირს მუჰამედ სოკოლს გადააბარა და სწორედ მის დროს მოხდა ლეპანტოს ბრძოლა, რომელიც შევა საკითხებს 1771 წელს. ვენეციასთან მოხდა საინტერესო, რომ სულეიმანს კარგი ურთიერთობა ჰქონდა ვენეციასთან და სელიმ რაღაც დაუძაბა რა, მოკლედ ამ სელიმს ვენეციას დაამარცხეს ლეპანტოსთან ბრძოლაში და კონტრიბუცია დააკისრეს ვენეციას და როდესაც დაინახეს ახლა ევროპელებმა რომ წინ მიდისო ეს ოსმალეთიო, მის წინააღმდეგ წამოიწყეს დიდი თურქული ომი, რომელიც 1699 წლის კარლოვიცას ზავით დამთავრდა და ოსმალეთს წაართვეს ევროპული ტერიტორიები. ოსმალეთის მეზობლად შემდეგ ახლა მოდის შემდეგი საკითხი სეფიანთა სახელმწიფოს გაძლიერება და ახლა გადავდივართ ამ საკითხზე. ოსმალეთის მეზობლად გაძლიერდა მეორე მუსლიმური სახელმწიფო, ისინი შიიტები იყვნენ, ისინი იყვნენ სეფიანთა ირანის წარმომადგენლები. სეფიანებს იმიტომ ეძახდნენ, რომ არდებილის შეიხის, მე-13 საუკუნეში იყო ის კაცი სეფი ედ-დინი, მისი შეიხი სეფი ედ-დინი, მმართველი რა. და არდებილი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იყო, მისი მმართველი შთაომავლები იყვნენ. და ამიტომ ეძახდნენ. კიდე ეძახდნენ ამ სახელმწიფოს ყიზილბაშთა სახელმწიფოს, იმიტომ რომ თავზე ქონდათ წითელი თავსაბურავი შემოფარებული და ყიზილბაში წითელ თავს ნიშნავს. სეფი ედ-დინი თვითონ არ იყო შაჰი, პირველი შაჰი იყო მისი შთაომავალი შაჰი ისმაილი, როდესაც მან ერთ-ერთი ირანული სახელმწიფო აყოინლო და ამარცხა, დედაქალაქი მისი თავრიზე აიღო, შევიდა იქ 1501 წელს და თავი გამოაცხადა შაჰინშაჰად, მეფეთ და ასე დაარსდა სეფიანთა სახელმწიფო. შემდეგი უკვე შაჰები ის სეფიან შაჰებად იწოდებოდა, შემდეგი შაჰი იყო შაჰ-თამაზი და მის დროსაც კიდევ უფრო გაძლიერდა ეს სახელმწიფო. შემდეგი საკითხი არის უკვე ესე იგი ირან-ოსმალეთის ომები, შაჰ-თამაზი და შაჰ-აბაზიო. შაჰ-თამაზს ჰქონდა ირანთან რა თქმა უნდა ტერიტორიული პრეტენზიები, მათ შორის კავკასიასთან დაკავშირებით, ყველაზე მნიშვნელოვანი ნახეს იქნება 1555 წლის ზავი, რომელიც ამაზიაში დაიდო შაჰ-თამაზმა და სულეიმან დიდმა დადეს ეს ზავი და გაინაწილეს კავკასია. მაგრამ შაჰ-აბასის დროს ცოტა გაჭირდა მდგომარეობა ირანში, მე შაჰ-აბასს აიხმარა ინგლისი, აშენებინა და შეაქმნევინა დიდძალი ჯარი, სხვათა შორის ალავერდი ხან უნდილაძე ქართველის დაიხმარა მან ამ ჯარის ჩამოყალიბებაში და მან დაარღვია უკვე ეს 1555 წლის ზავი და 1603 წელს წამოიწყო ომი ირან-ოსმალებთან, რომელიც დაახლოებით 30 წელი გაგრძელდა, ხო და მე ისე ცოტა მეტიც რა და ისევ დაიდო ზავი 1619 წელს. აი ეს იყო ირან-ოსმალეთის ომები. შაჰ-აბასმა დედაქალაქი თავრიზიდან გადაიტანა ისფაჰანში. ეხლა სეფიანებისა და ოსმალების წინააღმდეგ ქართველების ბრძოლა, აქ შეგხვდებათ თქვენ აუცილებლად ორივესთან ბრძოლა, ორი მხრის ქცევა, როგორც ქართლისა, ისე კახეთისა, თუმცა ჯერ ქართლი იბრძოდა მარტო.
ამ ხრივ განსაკუთრებით აღსანიშნავია მეფე ლუარსაპირელი, რომელსაც 1527-1556 წლებში მეფობდა. მას ძირითადად ორი მხრიდან უწევდა ბრძოლა, მაგრამ ძირითადად ყიზილბაშებთან. ამ ხრივ აღსანიშნავია 1556 წელს, როდესაც ყიზილბაშები შემოესივნენ გარნისთან ბრძოლაში. ქართველებმა დაამარცხეს ყიზილბაშები, თუმცა ტრაგიკულად დაიღუპა ლუარსაბი და გამეფდა შემდეგ ლუარსაბის ვაჟი სვიმონ პირველი და ეხლა უკვე სვიმონ პირველმა გააგრძელა ბრძოლა 1556-1600 წლები ამ დამპყრობლების წინააღმდეგ. მაგრამ 1569 წელს ფარცხის დამბრძოლაში სვიმონი დაატყვევეს ღალატის შედეგად ირანელებმა და გამოკეტეს ირან-ასმალამუდის ციხეში და გამოუშვეს 1578 წელს მას შემდეგ რაც ოსმალეთი შემოიჭრა ქართლის ტერიტორიაზე და იფიქრეს ეხლა ჩვენ მაგის თავი არა გვაქვს ამ ირანელებმა და ეს შეებრძოლება სვიმონი და იმიტომ გამოუშვეს რა მოკლედ და მასთან მართლაც შეებრძოლა გაათავისუფლა ოსმალებისაგან გორი მთელი რიგი ადგილები ბოლოს ოსმალებმა აღიარეს ის მეფეთ ქართლის მეფეთ, ქრისტიან მეფეთ, მაგრამ 1599 წელს ნახიდურთან ბრძოლაში ამჯერად ოსმალებმა დაატყვევეს ეს სვიმონი და წაიყვანეს და ის ოსმალეთში გარდაიცვალა. რაც შეეხება კახეთს, კახეთი ჯერ მშვიდობიან პოლიტიკას ადგა, ამ მშვიდობიანი პოლიტიკის დროს ირანმა მის წინააღმდეგ კახეთის მეფის ვაჟი აღზარდა, ეს იყო კონსტანტინე 1605 წელს ჩამოვიდეს კონსტანტინე, მოკლა მეფე, თავისი ძმა ძეგანში, კახეთში და თავი მეფედ გამოაცხადა, მაგრამ კახელებმა ის მეფედ არ ესურვეს, მოაწყეს მის წინააღმდეგ აჯანყება ქეთევან დედოფლის მეთაურობით და მოკლეს და ჩამოვიდეს ტახტიდან, თეიმურაზ პირველი ავიდა ტახტზე. მაგრამ შაჰ-აბასმა ეს ცნო, მაგრამ შემდგომ 1613 წლის ლაშქრობის დროს ძევლებად წაიყვანა თეიმურაზის ვაჟები და მათ შორის ქეთევან დედოფალიც, რომ თეიმურაზი როგორღაც მორჩილებაში ყოლოდა. თვითონ პირადად ილაშქრა რამდენჯერმე შაჰ-აბასმა ქართლში და კახეთშიც რამდენჯერმე ილაშქრა, აოხრა კახეთი, იქიდან ერთ-ერთი ლაშქრობის დროს გაასახლა 200,000 მეომარი, რომელთა შთამომავლები ფერეიდანში ცხოვრობენ დღესაც და რა თქმა უნდა პარალელურად ქართლსაც ებრძოდა. ქართლში თეიმურაზის პარალელურად იყო ლუარსაბ მეორე, რომელსაც მხარში ედგა გიორგი სააკაძე, მაგრამ მე გიორგი სააკაძეს თავადები გადაენტერნა, ეს გიორგი სააკაძე გაიქცა ირანში და ჩადგა მოკლედ ირანელების სამსახურში. 1624 წელს შაჰ-აბასმა ქეთევან დედოფალი აწამებინა სასტიკად და ის წმინდანად შეერაცხა როგორც მართლმადიდებლურმა, ესე კათოლიკურმა ეკლესიამ, იმდანაც ვთქვათ სულის შემძვრელი იყო ყველასთვის მისი წამება და წმინდანად იქნა შერაცხული. 1625 წელს იფიქრა, რომ ხალხი გიორგი სააკაძე დამეხმარებაო, ჩემს სამსახურში არის და დიდძალი ჯარი გამოაგზავნა ყარჩიხა ხანის მეთაურობით, მაგრამ უღალატა გიორგი მირანელებს გადავიდა ქართველების მხარეს და ეს ჯარი მთლიანად დამოჟლიტეს. ეს მოხდა მარტყოფის ველზე ბრძოლაში 1625 წლის 25 მარტს. იმავე წლის ივლისში გამოაგზავნა მეორე დამატებითი ლაშქარი შაჰ-აბასმა და ეს მოხდა უკვე ბრძოლა ივლისში მარავდის ველზე. თვითონ მარავდის ველზე ქართველები დამარცხდნენ, მაგრამ ქართლის და საქართველოს დაპყრობა მაინც ვერ შეძლო და ცნო ბოლოს და ბოლოს, იმიტომ რომ ნახევარი დაიღუპა აქ ლაშქრისა ირანის შაჰს და ცნო მთლიანობაში ესე იგი საქართველოს შემადგენლობა მეფედ ცნო თეიმურაზი შაჰ-აბასმა მალე გასიკტილდა რა მოგშორდა დაგვანება თავი ამ კაცმა. შემდეგი საკითხები არის რუსეთი პეტრე პირველის საშინაო საგარეო პოლიტიკაო. აქ შეხვდებათ რა თქმა უნდა საკითხებში ალბათ და რაც შეხვდებათ იმაზე გავამახვილოთ გაწყვეტილება 1692-1725 წლებში მეფობდა ეს კაცი. იყო რეფორმატორი მეფე, სხვადასხვა ქართველიც იყოო. ჰქონდა ომი ოსმალეთთან და 1695 წლის ზავით დაამთავრა. ჰქონდა ომი შვედეთთან, საკმაოდ ხანგრძლივი ჩრდილოეთის ომი 1700-1721 წლებში. ჰქონდა ამ დროს მეფე იყო კარლი, ერთ-ერთი გენერალური ბრძოლა, ორი გენერალური ბრძოლა მოხდა, ეს პოლტავასთან მოხდა, ნარვასთან მოხდა. პოლტავასთან ბრძოლაში დაამარცხა პეტრემ კარლი და შემდგომ საბოლოოდ მაინც დაამარცხა და ფანჯარა გააჭრა, მან ააშენა ქალაქი სანქტ-პეტერბურგი და მესამე ძლიერი ომი ჰქონდა მას ირანთან, რომელიც 1720-იან წლებში 23 წელს წამოიწყო ეს ლაშქრობა და სამწესკებოდი 22 წელს წამოიწყო ეს ლაშქრობა, ასტრახანიდან წამოიწყო და მთელი კასპიის უსანაპირო დაიპყრო, მაგრამ შემდგომ საერთაშორისო საზოგადოებამ მოუწოდა უკან დახეულიყო და დაბრუნდა უკან. ეხლა ვახდანთ მე-6-ის საშინაო და საგარეო პოლიტიკა. აქაც ყურადღება იქნება გამახვილებული იმაზე, რომ ის 1703 წელს ქართლის მეფედ გიორგი მე-11 დაამტკიცეს, დაიტოვეს ირანში, მაგრამ
ქართლის საგამგებლოდ ანუ ჯააბარის ვახტანგს და მას ჯანიშინი ეწოდა, ანუ სპარსულად ნაცვალი იყო. თორემ ამ ჯანიშინობის პერიოდში მას შექმნა მცველთა ჯარი, გამოსცა კანონები, დასტურლ ამალი, ვახტანგის სამართალი, გახსნა სტამბა, სადაც მე პირველად სახარება დაიბეჭდა და მე ვეფხისტყაოსანი 1712 წელს და მოკლედ მთელი რიგი ღონისძიებები და კულტურული ღონისძიებები მის დროს მოღვაწეობდნენ სულხან საბა-ორბელიანი, ვახუშტი ბატონიშვილი და 1712 წელს როდესაც დაიღუპა ქართლის მეფე გიორგი მეთევზენის მერე მოკლედ ქაიხოსრო მეფე და ქაიხოსრო დაიღუპა გასამეფებლად დაიბარეს ვახტანგი და უთხრეს რომ უნდა გახმუსლიმდე ისე არ გაგამეფებთო და ვახტანგ მომხრა ნუ რას უკაცრავადო ვერაო და მაშინ დაატყვევეს მერე ურჩიეს რომ მოდიო ფორმალურად მაინც გამოსლიმდიო და არ ვიცი ხრა არის ფორმალური გამოსლიმება გამოსლიმდა და ისე დააბრუნეს ქართლში მაგრამ ეხლა ირანის მხარეს გადავიდა მისა ოსმალეთის მხარეს გადავიდა რუსეთის მხარეს გადავიდა და პეტრემ და მათ ის ლაშქრობა წეღარობით ირანის წინააღმდეგ ერთობლივად დაგეგმეს მაგრამ მე პეტრე დაუზავდა მეთქი ირანს და ის ვახტანგი მიატოვეს შუაგზაში ამიტომ ის ქართლი მას გაბრაზებულმა ირანმა ქართლი ჩამოართვა და გადასცა კახეთის მეფეს მაგრამ ირანის ნაცვლად აქ ოსმალები შემოიჭრენ და 1723 წელს ოსმალობა დამყარდა 1735 წელს ის ყიზილბაშობამ შეცვალა ისე ის ირანელები დაბრუნდნენ რაც შეეხება ვახტანგი გადაიხვეწა რუსეთში შემდეგ მოდის უკვე ასეთი საკითხები ნახოთ რა მოდის თეიმურაზ მეორე და ერეკლე მეორე ესენი მამაშვილი იყვნენ და ერთგვარი გამარჯვებას მიაღწია ამ დროს ქართლმა 1745 წელს სვეტიცხოველში პირველად 100 წლიანი წვეთის შემდეგ ქრისტიანულ წელს დაკურთხეს მეფეები და ეს იყო ერთგვარი გამარჯვება თეიმურაზი ქართლის მეფე გახდა ერეკლე კახეთის მეფე გახდა 1760 მათ ერთობლივი ლაშქრობები ჰქონდათ ხოლმე მთელი წარმატებებს მიაღწიეს ლეკებთან ბრძოლაში და 1762 წელს როდესაც რუსეთში ელჩობაში იმყოფებოდა თეიმურაზი იქ გარდაიცვალა და 1762 წლიდან მერე ესე იგი ქართლ-კახეთის მეფე გახდა ერეკლეს დროს შეიქმნა მორიგე ჯარი ლეკების წინააღმდეგ და შეწყდა ლეკთა თარეში მთელი რიგი წარმატებებს მიაღწია მეზობელ წინააღმდეგში და საქართველოს ვასალები გახდა ნახიჩევანის ყარაბაღის ერევნის სახანოები მაგარი თემა არის ბატონო ესე იგი არ არის და 1769 წელს რუსეთმა როისაც წამოიწყო ომი ოსმალეთის წინააღმდეგ ეკატერინე იყო იმ დროს იქ მეფე მათ შეუერთა 1770 წელს ასპინძის ბრძოლაში დაამარცხა ოსმალები და ისე იყო ახალციხე უნდა იყო მაგრამ ერთ რუსმა გენერალმა უღალატა ერეკლეს ჩამოვიდა და შეთქმულებას აწყობდა მის წინააღმდეგ და ახალციხის ვეღარ შეინარჩუნა და ამიტომ დაბრუნდა აქ უკან 1793 წელს ალბათ ერთ-ერთი საშინელება მოხდა საქართველოს ისტორიაში როდესაც რუსეთსა და საქართველოს შორის დაიდო გეორგიევსკის ტრაქტატი და ამ ტრაქტატის შედეგად ქართლ-კახეთი მოიქცა რუსეთის მფარველობაში შეიზღუდა მეფის საგარეო უფლებები მეფემ უნდა დაემტკიცებინა რუსებს ამას მოყვა ოსმალებისა და ყიზილბაშების გაბრაზება 1785 წელს ომარ-ხანმა ილაშქრა გაბრაზებულმა საქართველოში მე 1795 წელს აღამ აჰმად-ხანმა ილაშქრა დამარცხდნენ ამ ბრძოლაში ქართველები ღალატის შედეგად 95 წლის სექტემბერში იყო ეს ბრძოლა კრწანის ის ბრძოლა მოხდა 1798 წელს კი გარდაიცვალა ერეკლე მეფე და ესეც ძლიერ მდგომარეობები შეიქმნა მოკლედ ჩვენთან ამ დროს ვისაც ერეკლე იყო ძალიან მაგარი მეფე მეფობდა სოლომონ პირველი იმერეთში ესეც შედის საკითხში 1792 წელს გამეფდა ის ტახტზე მან შეძლო დაქსაქსული და საქართველოს მთლიანად გაეერთიანებინა ეგრის სამეგრელო გურია რაჭი საერისთავო ერთ კაცის ხელში მოექცია ტყვეთასყიდვის წინააღმდეგ საეკლესიო კრება გამართა და აკრძალა ტყვეთასყიდვა რაც ლეკიანობა იყო აღმოსავლეთში ის იყო იქ ოღონდ ადგილობრივი იტაცებდნენ მოსახლეობას ოსმალთა ბაზარზე ყიდდნენ და ამან გააბრაზა ოსმალთა სულთანი და მოითხოვა კლავ დაერთო ტყვეთასყიდვის ნება სოლომონს არ მოხდა ეს და ამიტომაც 1757 წელს ხრესილის ველზე ბრძოლა მოხდა ოსმალებსა და იმერელებს შორის და იმერეთის სამეფომ ისინი დაამარცხა შემდეგი შემოსევების დროსაც დაამარცხა მოკლედ და ესე იგი 1780 წელს გარდაიცვალა სოლომონი და დაკრძალეს გელათის ტაძარში შემდეგი საკითხი არის ამერიკის შეერთებული შტატების შექმნა თუ როგორ შექმნა ისიც რომ თავიდან აქ კოლონიები არსებობდა ინგლისელების მიერ და პირველი კოლონია იყო ჯეიმსთაუნი 13 კოლონია იყო თავიდან ამ 13 კოლონიას უფრო დიდი გადასახადები ჰქონდათ უფრო დიდი ვალდებულება ჰქონდათ ინგლისის წინააღმდეგ და ერთ დღეს
ეს იყო 1763 წელს აჯანყდნენ კოლონიები, ასე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ბოსტონური ჩაისმა მოაწყეს, როდესაც ბოსტონში შემოსულ ინგლისურ ნავსადგურზე შევიდნენ, იქიდან დატვირთული პროდუქტი გამოყარეს, ამას მოყვა შემდეგ გადაწყვეტილება ინგლისს დაესაჯა ესენი, მაგრამ 1774 წელს გამართეს ქალაქ ფილადელფიაში პირველი კონტინენტური კონგრესი, შემდეგ 1775 წელს მეორე კონტინენტური კონგრესი და ამ კონგრესმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ყოველდღე თავიანთი პრეზიდენტი, ყოველდღე თავიანთი მთავარსარდალი გამოაცხადეს ამერიკის დამოუკიდებლობა 4 ივლისს, ჩემ დაბადების დღეზე პატივი მომაგეს მე, ჩემ დაბადების დღეზე გამოაცხადეს, ხო და შექმნეს კონსტიტუცია და წამოიწყეს დამოუკიდებლობის ომი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ჯორჯ ვაშინგტონი. ამ დამოუკიდებლობის ომში გაიმარჯვეს ამერიკელებმა, ინგლისელებმა ბოლოს მერე ცნეს ამერიკის შეერთებული შტატები როგორც სახელმწიფო და აი ახალი სახელმწიფო გაჩნდა სამყაროს სინამდვილეში ამერიკის შეერთებული შტატების სახელწოდებით, რომელშიც თავიდან 13 შტატი შედიოდა, დედაქალაქი გახდა ვაშინგტონი, ნუ არის უბრალოდ ეხლა ვაშინგტონი გახდა პირველი პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატებისა. შემდეგ არის განმანათლებლები და მხოლოდ მოკლედ შევეხოთ, ვინ იყვნენ განმანათლებლები, ესენი იყვნენ ჟან-ჟაკ რუსო, დენი დიდრო, მონტესკიე და ქართველებსაც საქართველოში იყო მათი გავლენა და საქართველოში გამოირჩეოდნენ ამ ხრივ ანტონ ესე იგი რა ერქვა იმას კაცო, ანტონ კათალიკოსი, ალექსანდრე ამილახვარი და სხვები და ესენი შეხვდებით ახლა მათ მეტი არ იქნება. საფრანგეთის რევოლუცია, რომელიც ძალიან ხანგრძლივი საკითხი არის, მაგრამ ძალიან მოკლედ უნდა გავიაროთ. დაიწყო 1789 წელს, როდესაც ლუი მე-16 იყო მეფე, ბასტილის ციხესიმაგრის აღებით 14 ივლისს ბასტილია აიღეს და ამით დაიწყო რევოლუცია, ოღონდ კი არ დამთავრებულა. პირველ ეტაპზე რევოლუციას მოყვა ის, რომ შეიზღუდა მეფის ძალაუფლება, შეიქმნეს ახალი არჩევითი ორგანო, რომელსაც უწოდეს კონვენტი, მეფე დატოვეს, მაგრამ კონსტიტუცია მიიღეს და ამიტომ ამას ერქვა კონსტიტუციური მონარქია. 1791 წელს მიიღეს კონსტიტუცია, მაგრამ 1792 წელს აიღეს მეფის სასახლე, ჩამოაგდეს მეფე ლუი მე-16, მოკლეს ის თავის ოჯახიდან, დააბრალისო პარიზიდან გარბიხარო და ამიტომ და მოკლეს და შემდეგ საერთოდ დაამხეს მონარქია და დამყარდა პირველი რესპუბლიკა საფრანგეთის სინამდვილეში და ამ რესპუბლიკაში დამყარდა იაკობინელთა დიქტატურა. მაქსიმილიან რობესპიერის ხელმძღვანელობით. მაგარი სასტიკი კაცი იყო, სუხოცადა სუხოლას მოკლედ და გამწარებული ხალხი აუჯანყდა და ახლა ესეც ჩამოაგდეს. 1794 წელს აირჩიეს შექმნეს ორგანო დირექტორია და დირექტორია გადავიდა, ესე იგი დირექტორი იყო მართველი ორგანო და მთელი ძალაუფლება ამ დირექტორის ხელში გადავიდა, მაგრამ ვერ მოაგვარა მან პრობლემები და ვერც ეკონომიკური, ვერც ვერაფერი მოკლედ ვერ მოაგვარა და ამიტომ თან იხრებოდა ხალხის პოზიცია იქით, რომ ვიღაცა ერთი ლიდერი უნდათ, რომელიც იქნებოდა ძლიერი და მიხედავდა ქვეყანას და ასეთიაც მოევლინათ მათ სწორედ ნაპოლეონი ბონაპარტე, რომელმაც თავი გამოიჩინა არაერთ ბრძოლაში, ძალიან პოპულარული გახდა და ამ პოპულარობით ისარგებლა მან სწორედ სხვათა შორის მანამდე ხელისუფლებაში მოსვლამდე ძლიერი, ესე ვთქვათ, ბევრი პოპულარული ნაბიჯი გადადგა, განსაკუთრებით აღსანიშნავი იყო კონტრრევოლუციონერთა დამარცხება, ავსტრიელების დამარცხება 1796 წელს, მალტის აღება, სადაც მხოლოდ 3 ჯარისკაცი დაეღუპა და ბოლოს ეგვიპტის ოპერაცია, მაგრამ ცოტა იქ ვერ მიდიოდა კარგად საქმე და ამიტომ გადაწყვიტა, რომ სანამ მე აქ პოპულარობას დავკარგავ, მოდიო დავბრუნდები პარიზში და ჩამოვიდა 1799 წელს მოხდა ეს ამბავი, რევოლუციური კალენდრით ეს იყო ასე ვთქვათ, რა ერქვა კაცომას ბრიუმერი და ამიტომაც 9 ნოემბერს მოხდა და რევოლუცია ფრანგებთან ბრიუმერი ერქვა ამ თვეს და ამიტომ ბრიუმერის გადატრიალება ეწოდა იმას, რაც ნაპოლეონმა ქნა, შეიჯრა დირექტორიაში ეგვიპტიდან დაბრუნებული, უთხრა წათისახში ეხლა თქვენ მოშორდით აქედან, მე უნდა ვარო, მე ვარო, რაც ავარო, გადააყენეს დირექტორის წარმომადგენლები და ასე მოახდინა ესე ვთქვათ, გადატრიალება და ჩაიგდო 9 ნოემბერს ხელში ძალაუფლება, რომელსაც ეწოდა ბრიუმერის გადატრიალება. ამის შემდეგ 1802 წელს ნაპოლეონმა ჩაატარა პლებისციტი, ჯერ მანამდე ჩაატარა გამოკითხვა, ეხლა ჩაატარა პლებისციტი, ჯერ აირჩიეს ის პირველ კონსულად, ხოლო შემდეგი პლებისციტის 1804 წლის პლებისციტის შემდეგ უკვე ის აირჩიეს ფრანგების იმპერატორად, ასე ეწოდა ფრანგების იმპერატორი მას. მერე ომები ქონდა ძალიან ბევრი და ნაპოლეონის ომების სახელით არის ცნობილი. პირველი ომი იყო 1805, პირველი კი არა, ბევრი იყო, მაგრამ ერთ-ერთი მისი იმპერატორობიდან გულისხმობ, 1805 წლის 21 ოქტომბერს ეს იყო ბრძოლა
ლამანშის სრუტით ბრიტანეთში შესვლის მცდელობა ტრაფალგარის და ინგლისელებმა დაამარცხეს მოკლედ ცნობილის ადმირალის ნელსონის ჰორაციუს ნელსონის მეთაურობით. იგივე წელს აუსტრალიასთან მოხდა ბრძოლა საფრანგეთის, რუსეთისა და ავსტრიის იმპერატორის შორის და აქ უკვე ნაპოლეონმა დაამარცხეს, სამი იმპერატორის ბრძოლა ერქვა მას და ნაპოლეონმა დაამარცხა, მაგრამ რახან ვერ შევიდა ინგლისში, გადაწყვიტა რომ სხვაგვარად მოეგვარებინა ინგლისის საქმე და მოიგონა კონტინენტური ბლოკადა და თავის დამარცხებულ ქვეყნებს ან გავლენაში მყოფ ქვეყნებს აიძულებდა რომ ყოველგვარი სავაჭრო ურთიერთობა შეეწყვიტათ ინგლისთან და ამას ეწოდა კონტინენტური ბლოკადა. მაგრამ ნაპოლეონისა რუსეთი ვერ ახერხებდა ამის შენარჩუნებას, რომ დაიმშა რუსეთი იმის გამო რომ ინგლისთან ესეთი კონტინენტური ბლოკადა იყო, ეხლა მასაც დანაკლისი ჰქონდა ამ დროს ინგლისის რუსეთის იმპერატორი იყო ალექსანდრე პირველი, ის ბაიბაგლახა კაცი, რომელმაც საქართველოს დაიპყროს შორის და უარი თქვა რომ მე ოფიციალურად გამოვდივარ რომ მოკლედ თუ აქედანო და ამის გამო გაბრაზებულმა ნაპოლეონმა გადაწყვიტა დაესაჯა რუსეთი 1912 წელს 600-იანი არმიით მოაწყო რუსეთში ლაშქრობა. მოსკოვი კი აიღო, მაგრამ მოსკოვიდან 125 კილომეტრზე ის ქალაქი აიღო და პატარა სოფელ ბოროდინოსთან გამართულ ბრძოლაში რუსებმა დაამარცხეს ნაპოლეონი. ამის შემდეგ გამოდევნის ის იქიდან გამოიქცა და უკვე მოუყვნენ თვითონ მას ორიზირში და 1813 წლის ოქტომბერში გაიმართა ხალხთა ბრძოლა. ეს იყო ბრძოლა ლაიფციგთან, რუსეთის და პრუსიის ალიანსი შეიკრა და დაამარცხეს ესე იგი თქვენი ძირფასი ნაპოლეონი სამწუხაროდ და 1814 წელს საერთოდ პარიზში შევიდნენ მოკავშირეები და იქიდანაც ჩამოაგდეს. ვინ ეკითხებოდა ეხლა აბა უთხარი ეხლა მათ ვინ ეკითხებოდა, მაგრამ ჩამოაგდეს. გაასახლეს ჯერ კუნძულ ელბაზე, ხმელთაშუა ზღვაში, მაგრამ იქიდან დაბრუნდა და 100 დღე მას კიდევ ჰქონდა ძალაუფლება და მას ნაპოლეონის 100 დღე ჰქვია, მაგრამ შემდეგ ისევ ჩამოაგდეს ის ვატერლოოსთან ბრძოლაში 1915 წელს ბურბონების გადასცეს ეს ტახტი. ამის შემდეგ გამართეს ვენაში ხელშეკრულება შეხვედრა გამარჯვებულმა სახელმწიფოებმა, რომელსაც ვენის კონგრესი ეწოდა 1915 წლის ნოემბრიდან 15 წლამდე მიმდინარეობდა ეს და ამ ვენის კონგრესზე ნაპოლეონის დაპყრობილი ტერიტორიები მთლიანად ჩამოართვეს საფრანგეთს, ბუნებრივი საზღვრები დაუბრუნეს და შემდგომ შექმნეს ეგრეთ წოდებული ევროპული კონცერტის სისტემა, რაც ნიშნავდა იმას, რომ ამ ერიდან ყველა საკითხი უნდა გადაეწყვიტათ ხოლმე ერთობლივი ხელშეკრულებით. შემდეგ მოდის რუსეთის მიერ ქართლ-კახეთის და იმერეთის სამეფოების გაუქმება კი არა და დაპყრობა. შეგახსენებთ რომ ერეკლეს მეფე ტახტზე ავიდა გიორგი მე-12 რო გარდაიცვალა 1100 წელს ტახტზე უნდა ასულიყო დავითი, მაგრამ ამასობაში რუსეთის იმპერატორმა ჯერ პავლე პირველმა გამოსცა მანიფესტი და შემდეგ ალექსანდრე პირველმა, რომელთაც ქართლ-კახეთის სამეფო გაუქმდა, აღარ აიყვანეს ტახტზე დავითი და 1802 წლის 12 აპრილს სიონში შეკრებილ ხალხს გააცნეს ეს მანიფესტი და ფაქტობრივად უბრძოლოდ დაიკავეს ქართლ-კახეთი. ესეთი უბედურება დატრიალდა და ქართლ-კახეთის სამეფო გაუქმდა, ისაც გაუკეთებიათ მანამდე არავის გააკეთებს რუსებმა და ქართლ-კახეთი ამის შემდეგ მთელი 200 წლით თითქმის მოიქცა რუსების შემადგენლობაში. 1810 წელს იმერეთის უკანასკნელი მეფე სოლომონ მეორეს ჩამოაგდეს ტახტზე და იმერეთის სამეფოც გააუქმეს. 1811 წელს ეკლესიის ავტოკეფალია გააუქმეს და ნელ-ნელა საქართველოს სრულიად დაიპყრეს. რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი არ შერიგებია ამას და ბრძოლას აგრძელებდა რუსების დამპყრობლების წინააღმდეგ. რამდენიმე აჯანყება მოხდა, მათ შორის 1804 წელს აჯანყდნენ აღმოსავლეთ საქართველოს მთიელები, 1812 წელს დიდი აჯანყება მოხდა კახეთში, 1819 წელს აჯანყდნენ იმერეთში, მაგრამ ყველა აჯანყება სისხლში და სისართიკით ახშობდა ხოლმე რუსეთის პირსისხლიანი იმპერია ჩემობატონებო და მათ შორის ეკლესიასაც სასტიკად გაუსწორდა. 1802 წელს გაიხსნა მმართველობა შესაბამისად უკვე და მთავარმართებლობა შემოიღეს ქართლში, სამხედრო პირი იყო, მას დაუქვემდებარეს მთელი ქართლი. 1847 წლისთვის ეს შეიცვალა მეფის ნაცვლობით, პირველი მეფის ნაცვალი იყო მიხეილ ვორონცოვი და მეფის ნაცვლობის ისვით დამყარდა და შემდეგ ისევ ერთხელ მთავარმმართველობა და მერე ისევ მეფის ნაცვლობა დამყარდა ქართლში. როგორც ვთქვით, ისე აკეთებდნენ მოკლედ ეს რუსები. სწორედ რუსეთის მმართველობაში იმყოფებოდა ქართლი, როდესაც ალექსანდრე მეორის რეფორმები ჩატარდა და აქ არის ალექსანდრე მეორის რეფორმებიც საკითხებში შედის. ეს ნიშნავს ძირითადად ეს იყო საგლეხო რეფორმა 1961 წელს გამოსცა 19 თებერვალს რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე მეურემ მანიფესტი რუსეთის იმპერიაში ბატონყმობის გაუქმების შესახებ, დაწესდა დროებით ვალდებულება, რაც გულისხმობდა იმას, რომ დროებით გლეხი ვალდებული იყო, სანამ თავის მიწას გამოესხიდა, ისე მყმაყოფილიყო. ქართლში სამეფოს გადაღეჭა 1960 წელს გამეფდა დიმიტრი ყიფიანის პროექტით შემუშავებული პროექტის მიხედვით ბატონყმობა, თუმცა 1871 წელს ყველაზე ბოლოს სვანეთში გააუქმეს რუსებმა ბატონყმობა. გარდა ამისა, ალექსანდრე მეორემ გაატარა სასამართლო რეფორმა, საერობო რეფორმა, საგლეხო რეფორმები, სამხედრო რეფორმები, ფულადი რეფორმები და მთელი რიგი ამბები.
შემდეგი არის რუსეთ-თურქეთის ომები და საქართველო და აქ მხოლოდ ყურადღებას გაამახვილებთ შემდეგ ომებზე. 1806-1812 წლის ომებზე, რომელიც დამთავრდა ბუქარესტის ზავით და რუსეთის ჯარების ფაქტობრივად კი დაიკავეს რაღაცები, მაგრამ უკან დააბრუნეს ისე ყოლები პოტი და ასე შემდეგ. შემდეგ იყო 1828-29 წლების ომი, რომელიც დამთავრდა ადრიატოპოლის ზავით და რუსეთმა ხელში ჩაიგდო ახალციხე, ახალქალაქი და სამცხე-ჯავახეთი და ანუ საქართველოს ამ შემთხვევაში დაუბრუნდა. შემდეგ იყო ყირიმის ომი 1853-56 წლებში და ეს რუსეთისათვის წარუმატებლად დასრულდა ეს ომი და ეს პარიზის ზავით რუსეთი დამარცხებულად გამოცხადა. შეიძლება ითქვას, შემდეგ იყო 1867-78 წლების ომი, როდესაც აჭარა და დანარჩენი სამხრეთ საქართველო დაიბრუნა საქართველოდან რუსეთმა მიიღო რა თქმა უნდა და სან-სტეფანოს ზავით საქართველოს ეს ყველაფერი მიეკუთვნა. აი ესეთი ამბები გახლდათ ბატონებო და ჩემო ბატონებო, ამ ნაწილებით შევჩერდებით. თუ ჩვენ კიდევ დაგვრჩება დრო, დანარჩენ ნაწილსაც იქნებ რაც დარჩა მოვაქციოთ თუ არა და მაინც ახლოს ხართ, ესენი უფრო ახლოს გაქვთ გავლილი, ეს არის რევოლუციები ევროპაში, ეს არის პირველი მსოფლიო ომი და მეორე მსოფლიო ომი და ისინი მერე შეგიძლიათ როგორღაც, მაგრამ მაგის გარეშეც ყველაფერი კარგად იქნება. აქვე მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი რაღაც, თუ გნებავთ მთლიან ტესტს კიდევ ერთხელ მიავიღებ ნიმუშ 2020-ის როგორიც არის, ჩავივლი კონსულტაციებს და ის კონსულტაციებით გამოგადგება. ძალიან მიყვარხართ, თუ შეკითხვები იქნება, რა თქმა უნდა, გიპასუხებთ ყველაფერზე.